გავისაჯეთ კიდეც. ლიპარტელიანმა შეიყვანა ბურთი თამაში ამ წევ. კარგია, კარგად აუწიეს ხაზი და შებოჭეს კიდევაც, ეს ცხვედიანი იყო. კინებაში საკმაოდ კარგად ვგევართ, ხელიც წამოიღეს ისევ ინგლისელებმა ზურგს უკან პასები, ცუდი პასი იყო, მაგრამ დაიჭირეს. ცხვედიანმა წაართვა ხელიდან და ლელო გავა. პირველი ლელო. ბრავო, ბრავო, უნდა შევაქოთ. რეზი ცხვედიანი ჩინებული თამაში და პირველი ლელო. თამაშკარის დიდი ალბათობით. კი ბატონო, ასე ნომერზეო თამაშგარეო. გაივერი. კარგი ბოჭვა ისევ რეზო ცხვედიანის შესრულებით. აქტიურია ჯერჯერობით. აიჭრა დარტყმა. კარგი ბოჭვა გააკეთა შემდეგ. სუფთიაშვილმა ამოვიღეთ წაართვეს ბურთი, წაართვეს ჩვენ. შევიყვანეთ ბურთი თამაში, აქ უნდა და კარგი დარტყმულია და კარგი თამაში, ისევ რეზი კრეიზი. ჩასვლას აზრი არ ქონდა. ახ რამხელა სივრცეები აქ თუ ჩაუხურეთ ეს ბურთი, იმედია ჩავხურეთ. კი ბატონო, დავიცავ. სობა ქონდათ გარეთ და აი ამ კადრიდან იმდენად არ ჩანს. ხო, ცხვედიანი არის, ვხედავთ. აი შესაბამისად ფრთის მოთამაშე, ესე იგი გარეთ აღარ იყო უკვე მოთამაშეები. ცხვედიანი, რაქი გაწმინდეს კარგად. ცუდი პასი გაუვარდა, შეგვიძლია ვითამაშოთ კი ბატონო. აა გავიდა აბა ბურთი ხაზზე, აქ გამოჩნდა თითქოს სივრცეები ეს გადაცემა. ლუკა ცხვედიანი. წინ არ იყო, როგორც რეზი ცხვედიანი უკაცრავად. ლუკა ცხვედიანის. აი დავხო ცხვედიანი რა თამაში. პასი მიეცი მე. ეგ ახლა. აღარი! წაიგე, წაიგე, ირმიდე რა! წაიგე! არა, ბიჭო. აი ესაც 22-იანი რა ბიჭი. მაგარი, მაგარი და. არა, თან მოკიდა. გამოიყვანა. რაზე! ეგრე, აბა რა. ეგრე. ბრავო! მიე პასი, ო რა თუნდა ამდენი წევა ვარ. მანდ მოეფარება. აბა. აჰა, მოგიგეთ. არასწორი მხრით შევედი და ო, რა ბურთი არის? წამოიღე, წამოიღე! მიე პასი. მალაგე, მალაგე, მალაგე! აბა რა! აბა რა! გაიშალე, გაიშალე, არ არის მან. ჰა, ჰა, ჰა. დავიდო.